გამარჯობა, მოკლედ ქოცებმა, უბრალოდ ქოცების პროპაგანდისტულმა პერსონებმა ტრამპს დაუწყეს ლანძღვა და გინება. და ეხლა მოკლედ რებუსი რა შეიცავს და რა შეადგენს. ტრამპი არის ოლიგარქი, მართავს ოლიგარქიული ძალები. ჯერ შეხედეთ ვინ ამბობს ამას. ბიძინა ივანიშვილის ვიღაცა მასხარა აი ეს რაინდად გადაცმული ტიპი რო ყავთ რა, იმისი ვიღაცა ქვეშეფსია ტიპი რა, აი ლევონა ვასაძის იღლიის ქვეშ გამოზრდილი სუნიანი როჟა რა. ხა ვიღაცას შეიძლება მოსწონს, არ მოსწონს რა, მაგრამ ტრამპი აი მასშტაბებს აკვირდის და ვინ ვიზი ამბობს რა, ოლიგარქს, ვინ ვის უძახის ოლიგარქს რა. ხო და ნარატივი ამას შეადგენს, რომ აი შენ ოლიგარქი ხარ და ჩვენი ოლიგარქი და სანქციირე, მაგრამ თუ შენ ჩვენ ოლიგარქს მოუხსნი სანქციებს, მაშინ ჩვენ შენზე აღარ ვიტყვით ოლიგარქს. გაოცებული ვარ, მოკლედ აი ამ რებუსით და თქვენ წარმოვიდგინეთ, მაგენს გონიათ აი ეს იმუშავებს. ქოცებო, თქვენ ავანტყოფებო, თქვენ ჩეხოვის პალატა ნომერი 6 მახსენდება რა, ესეთი აი ხახართ მოსათავსებელი, თქვენ არაფერი აღარ გიშველით უკვე. თქვენ მიღებული გაქვთ თქვენი დოზა, ხა ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული უკრაინაში ომი როდის დამთავრდება, რომ მე თქვენ მოგხედონ სერიოზულად და თქვენ რო გონიათ რომ ხალხზე იმარჯვებთ, ხო? მოინახება ძალა რომელიც თქვენზე გაიმარჯვებს. და არასოდეს შორის ევროპიდან, გაგრას ამერიკიდან გეტირებათ და რატომღაც ესე მწამს და მჯერა, იმიტომ რომ ხდება ხოლმე გარიგებები დიდ სახელმწიფოებს შორის. ხდება. მაგალითად მე არც იმას მივესალმები, ვიღაცა კუჭუმუჭუს ლუჭუნია, რომ გამოსირებულ კობახიძეს გალანძღავს იმის გულისთვის რაღაცა რო იდგა, იმიტომ კი არა რომ კობახიძეა სახელმწიფო ეთაურს, სადაც დაჭირდება მის ქვეყანა, ის იქ უნდა იდგას. გინდა პუტინი იყოს იქ და გინდა სატანა იდგეს, უფრო არის განკაცებული. საქმე მაგაში არ არის, საქმე რაში არის, იცით? როდესაც პუტინი დგას ამერიკის პრეზიდენტად, მაშინ რატო არ მიდის აი იმ ტიპებიდან ისეთი ლანძღვა და გინება. მაგრამ სტანდარტებია ორმაგი და ამ სტანდარტების მსხვერპლი არის თქვენი სტანდარტების მთელი ქართული საზოგადოება. ხო და აი ეს ორმაგი სტანდარტები და თქვენი ორმაგი სახე უნდა დაიმსხვრეს ყველგან, როგორც თქვენი მხრიდან უნდა მორჩეს თამაში ისე აი ეგრეთ წოდებული ძალიდან თქვენ რო ბალანს გიკეთებთ ნაცები. თქვენ კოცები ხართ უბრალოდ გათეთრებული ნაცები, გადაცმული ხალათში, თეთრ ხალათში და გინდათ რომ სიტუაცია სხვანაირად თითქოს მოაჩვენოთ საზოგადოებას, რომ ანალოგიური პროპაგანდის მანქანა ხართ. ამიტომ ყველანაირად წინააღმდეგი ვარ მე თქვენი ეგრეთ წოდებული სტანდარტების და მე ვფიქრობ, რომ ის ოლიგარქი თქვენ ოლიგარქს არ შეიწყებს. რატომღაც ასე მგონია. ჯერ